Today, this taint is founded on the same values that were adopted 100 years ago in development. Nowadays, Georgia is a leading country in the region. Many of them are here today. And I would like agenda all over the world today. It was no conventions, no global standards. Я მართლობის პარტნიორობის მთავარ მიზანს ყოველთვის არის მთავარი მოქალაქე. ფუბლიკურად დაგეგმოთ და შეიმუშაოთ ქვეყნის ღია მართლობის ჩვენს ქვეყანაში წარმატებით მოქმედებს საჯარო სერვისების ჰაბი. ლიოში მე-5 ადგილზე გავხდით. ამავე დროს საბჭოთა პარტნიორებში თქვენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის არაერთ საინტერესო გამოსაკმარის. გასულყვირას ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაცია და ამავე დროს is Nelson Mandela International Day. I would say, first of all, that in terms of public policies, which are not... In the Bureau election, US Home Trans Stumreption is an end of the Mandania Damian, so to Squadus, პირდაპირ ჩვენს ზოგად ამბიციასთან, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული სისტემა და შეგნათ ისეთი სისტემა, რომელიც ეფუძნება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებს. ამ სულისკვეთებით ჩვენ შევძელით ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესის მიღწევა გასული წლების განმავლობაში, ჩვენ თვისებრივად გავაძლიერეთ ჩვენი დემოკრატიული სისტემა და ჩვენ დაუმკვიდრეთ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპები. ჩვენ ქვეყანაში წინსვლა არის ფუნდამენტური და ამ წინსვლის მიღწევა შეუძლებელი იყო, რა თქმა უნდა, შესაბამისი პოლიტიკური ნების გარეშე. დღეს პრემიერ-მინისტრმაც აღნიშნა, რომ გადამწყვეტი ამ ყველაფერში არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნება და ჩვენ ქონდა შესაბამისი პოლიტიკური ნება, რათა განგვეხორციელებინა ასეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები ჩვენი დემოკრატიის გასაძლიერებლად და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპების დასამკვიდრებლად. და ამას ეფუძნებოდა, რა თქმა უნდა, საქართველოს პარლამენტის სურვილი, ნება, რომ მაქსიმალურად გაგვეხსნა საპარლამენტო პროცესები საზოგადოებისათვის. ამისათვის გადარდა კონკრეტული რეფორმები საქართველოს პარლამენტში. ჩვენი ინფორმაცია საპარლამენტო საქმიანობის შესახებ არის აბსოლუტურად, ვიმეორებ, აბსოლუტურად ღია საზოგადოებისათვის. ჩვენ არ გვაქვს არაფერი დასამალი. ნებისმიერი ინფორმაცია, ნებისმიერი საჯარო ინფორმაცია, რომელიც არის დაკავშირებული საქართველოს პარლამენტის საქმიანობასთან, არის სრულად ღია, არის საჯარო საზოგადოებისათვის და რა თქმა უნდა ესეც არ არის საკმარისი. კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება უშუალოდ იყოს ჩართული საპარლამენტო გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ამ კუთხითაც ჩვენ გვაქვს არსებითი წინსვლა. არიან ადამიანები ამ სამყაროში, საკმაოდ ბევრი ადამიანიც, რომელიც ფიქრობს, რომ ავტოკრატია და ავტორიტარიზმი არის განვითარების, ასე ვთქვათ, წამახალისებელი ფაქტორი. მე კატეგორიულად არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას და პირიქით მიმაჩნია, რომ დემოკრატია არის არამხოლოდ, ასე ვთქვათ, უკეთესი ფორმა მართლობის ხალხთან ინტერაქციის თვალსაზრისით, არამედ ეს არის უკეთესი საშუალებაც იმისათვის, რომ ჩვენ განვავითაროთ ჩვენი ქვეყნები. იმასთან ერთად, რომ უზრუნველყოფილია საქართველოში ღიაობის, გახსნილობის, გამჭვირვალობის მაღალი ხარისხი, ჩვენ შევძელით ქვეყნის განვითარების ძალიან სწრაფი ტემპის მიღწევაც. ეკონომიკური განვითარების კუთხით, ჩვენი ქვეყანა არის გამორჩეული, ჩვენ გვაქვს ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჩვენს რეგიონში და ეს ყველაფერი მოახერხა ჩვენ იმასთან ერთად, რომ არის უზრუნველყოფილი დემოკრატიის მაღალი სტანდარტი, ადამიანის უფლებების დაცვის მაღალი სტანდარტი. აქედან გამომდინარე ჩვენ გჯერა და გწამს, რომ არათუ კონფლიქტში არ არის ერთმანეთთან დემოკრატია, ღიაობა, საჯაროობა და განვითარება, არამედ პირიქით ღიაობა, დემოკრატია, გამჭვირვალობა არის საუკეთესო წინაპირობა იმისათვის, რომ განვითარდეს ჩვენი ქვეყანა. ის, რომ ჩვენ ვართ ლიდერი რეგიონში განვითარების თვალსაზრისით,
არის უბრალოდ იმის დამსახურება, რომ ჩვენი ქვეყანა არის მაქსიმალურად დაფუძნებული დემოკრატიის პრინციპებზე და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებზე. Ამ სულისკვეთებით მოქმედებს საქართველოს პარლამენტიც, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენი ინფორმაცია საპარლამენტო მუშაობის შესახებ არის აბსოლუტურად გახსნილი, ჩვენ ვართ გახსნილი საზოგადოებისათვის, ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად ჩავრთოთ საზოგადოება საპარლამენტო გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Და მიმართულებით გვაქვს მუდმივი წინსვლა და პროგრესი და ეს წინსვლა იქნება უზრუნველყოფილი მომავალში. Და ასევე მინდა აღვნიშნო, როდესაც საუბარია კონკრეტულ ცვლილებებზე, კონკრეტულ რეფორმებზე, ერთია პოლიტიკური ნება, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული ადამიანების როლი ამაში და მე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს პარლამენტს ჰყავს ძალიან ამბიციური გუნდი და სწორედ ამ ამბიციური გუნდის დამსახურება ის, რომ გადარდა მნიშვნელოვანი ცვლილებები საქართველოს პარლამენტში. თავარია, რომ ასეთ ადამიანებს, ალბათ ირინა ფრუიზი არის ამ კუთხით ჩვენი ლიდერი, საპარლამენტო მუშაობის ლიდერი, ასეთ ადამიანებს მიეცეთ მაქსიმალური საშუალება, რომ გადარდეს შესაბამისი რეფორმები. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა და თითოეულმა ჩვენგანმა ამ პასუხისგებლობით უნდა მოქმედოთ. დიდი მადლობა.